ჩვენ ხომ ომი სულ არ გვინდა, ისევ ისე ძმობა გვინდა, გვინდა. ჩვენ ხომ ომი სულ არ გვინდა, ისევ ისე ძმობა გვინდა, გვინდა. მადლობა ღმერთს, რომ შეიცვალა დროება, რაც აქამდე ხდებოდა, აღარ მეორდება, განმეორდა მხოლოდ სიმართლე ჩვენში და ერთმანეთს მთელი ერი დაუდექით გვერდში. ერთიანი ნაბიჯების ხმა გვესმის, წინაპართა ძალა შემოვიდა ჩვენში, მსოფლიოს ვაჩვენოთ ისტორია ჩვენი, სამშობლოს გულისათვის ერთად გება ერი. სხვა საქართველო სად არის? ჩვენ ხომ ომი სულ არ გვინდა, ისევ ისე ძმობა გვინდა. ვიხსენებ ისტორიას ჩვენ საძვერს, თუ რა იყო აქ ადრე და რა მოგვაჩეჩეს დღეს. ძველი ღირეული ფასეული რაზეც იდგა საქართველო, მითხარი სად წაიღეს ჩემო სანატრელო. გაგლიჯეს ორად 1000 პოლიტიკურ ნიშნად, გაქციეს ღორად სოროში და მალულ ვითხრას ისტორია ჩვენი ქართული გენის ძარღვია. რამდენმა ეცადა მაგრამ ვერავინ გარღვია. მე მჯერა იმედი მაქვს ისევ გამონათების, მე მჯერა და იმედი მაქვს ისევე ქართველის. მე მინდა საქართველო ერთიანი ვნახო სულით, მე მინდა ჩემი ხალხი ისევ გამთლიანდეს გულით და ველოდები ისევ ახალი დღის გათენებას, სიმართლისკენ სიარულს და ისტორიის გაგრძელებას. ყოველთვის ვიბრძოლებ რაც არ უნდა მოხდეს, მინდა ეს უსამართლობა სამუდამოდ მორჩეს. სხვა საქართველო სად არის? მე მინდა ჩემი სამშობლო მუდამ იყოს მთლიანი, უსამართლო არასდროს იყოს სამართლიანი. რამდენიმე წელია სანთლით ვეძებ ქართველს, ქუჩა-ქუჩა დავდივარ ჩრდილიდან და დამდევს. ვერ გაუძლებ ამდენს, ჩვენ არ გვინდა ომი, მშვიდობას ხომ არაფერი არ ჯობია მგონი. ბევრი გამოვიარეთ, ბევრი სისხლი დავღარეთ, მომავალი თაობის კეთილდღეობა გვახარებს. ჩვენ გადავცეთ პატარებს სიყვარული ნუგეში, რომელ შვილსაც დედა ზის კალთაში და უბეში. არ მეშინია არაფრის, არ მეშინია ბრძოლის, მე მხოლოდ ღმერთის მეშინია სამსჯავროზე დგომის. ჩვენ ხომ ომი სულ არ გვინდა, ისევ ისე ძმობა გვინდა, გვინდა. ჩვენ ხომ ომი სულ არ გვინდა, ისევ ისე ძმობა გვინდა, გვინდა. სხვა საქართველო სად არის? ჩვენ ხომ ომი სულ არ გვინდა, ისევ ისე ძმობა გვინდა, გვინდა. ჩვენ ხომ ომი სულ არ გვინდა, ისევ ისე ძმობა გვინდა.